რაც არ გწადდეს, იგი ქმენ, ნუსდევ წადილთა ნებასა. შოთა რუსთაველი. ესწრაფე იმას, რაც ღირებულია და არა იმას, რაც მარტივი და მოსახერხებელია. კლინიკური ფსიქოლოგი, პროფესორი და ბესტსელერების ავტორი ჯორდან პიტერსონი ცხოვრობს პრინციპით, რომ ცხოვრების თანდევი ტანჯვისა და ქაოსის პირისპირ აზრის პოვნა მხოლოდ პიროვნული პასუხისმგებლობის აღებითაა შესაძლებელი. მისი ფილოსოფიის მიხედვით, სამყაროს კრიტიკამდე ადამიანმა პირველ რიგში საკუთარ ცხოვრებაში უნდა დაამყაროს წესრიგი. სწორედ ამ რადიკალური პასუხისმგებლობის, სიმართლის თქმისა და ღირებული მიზნებისკენ სწრაფვის იდეებს ასწავლის ჯორდან პიტერსონი თავის წიგნებში, ლექციებსა და საჯარო გამოსვლებში. ჯორდან პიტერსონი. გამართულად დადექი და მხრებში გაიშალე. ცხოვრების მიზანია იპოვო ყველაზე დიდი ტვირთი, რომლის ზიდვა შეგიძლია და ზიდო ის. საფასურს გადაიხდი ყველაფრისთვის, რასაც აკეთებ და რასაც არ აკეთებ. შენ არ შეგიძლია აირჩიო, არ გადაიხადო საფასური. შენ შეგიძლია მხოლოდ აირჩიო, რომელ საწამლავს მიიღებ. სულ ესაა. შესაძლოა გადაჭარბებულად აფასებ იმას, რაც არ გაქვს და სათანადოდ ვერ აფასებ იმას, რაც გაქვს. ის, რასაც უმიზნებ, განსაზღვრავს იმას, რასაც ხედავ. შენი თავი შეადარე იმას, ვინც გუშინ იყავი და არა იმას, ვინც სხვა არის დღეს. სანამ სამყაროს გააკრიტიკებ, ჯერ საკუთარი ოთახი დაალაგე. მოეპყარი საკუთარ თავს ისე, როგორც მოეპყრობოდი ადამიანს, რომლის დახმარებაც შენი პასუხისმგებლობაა. არასდროს შეაფასო მცირე ხედვისა და მიმართულების ძალა. ეს არის დაუძლეველი ძალები, რომლებსაც შეუძლიათ გადაულახავი დაბრკოლებები, გადასალახ გზებად აქციონ. თქვი სიმართლე, ან სულ მცირე, ნუიტყუები. დაუმეგობრდე ადამიანებს, რომლებსაც შენთვის საუკეთესო სურთ. იყავი ზუსტი შენს მეტყველებაში. როდესაც სათქმელი გაქვს, დუმილი სიცრუეა. ქაოსი არის დრაკონი, რაც განძს იცავს. მოიწონე და გამოიწერე ჩვენი არხი. ერთად დავეხმაროთ ადამიანებს შეცვალონ საკუთარი სამყარო. შენ ხარ მნიშვნელოვანი.